იესო ქრისტე ამბობს, რომ არ შეიძლება შენ ქრისტიანი გერქვას, მაგრამ იყო ლოთი. არ შეიძლება შენ ქრისტიანი გერქვას და იყო მრუში. არ შეიძლება ქრისტიანი გერქვას და შენ გვილს სიტყვაობდე. არ შეიძლება შენ ქრისტიანი გერქვას და წყვილს ამბობდე. არ შეიძლება შენ ქრისტიანი გერქვას და ბაზარში იტყვილებოდე. იცით, ძვირფასებო, ბიბლიაში წერია, რომ სრულსასწორი ეზიზღება ღმერთს. ამიტომ ჩვენ უფალი იესო ქრისტე გვავალებს, რომ ვთქვათ ჭეშმარიტება, რომ ადამიანები მოტყვილებული არ იყოს. ბოროტი ცდილობს, რომ ადამიანი მოატყვილოს, უთხრას, შენ ძალიან კარგი ქრისტიანი ხარ, შენ ნამდვილად სასუფეველში წახვალ. და ზოგიერთი ადამიანი ამბობს, არ არსებობს არც სამოთხე, არც ჯოჯოხეთი, არაფერი არ არსებობს, მაგრამ ეს ბოროტის წოილი არის, რადგან ყველაფერი არსებობს. თუნდაც ის, რომ ჩვენ ღმერთმა გაგვაჩინა და ყოველივე რაც შექმნილია, ეს ყოველივე არის ღმერთისაგან. და ღმერთს უნდა, რომ თქვენ თითოეულმა თქვენთაგანმა გაიგოთ ჭეშმარიტება ღმერთის წინაშე. თქვენ არ გეგონოთ, იესო ქრისტეს ასე დადიოდა. ის დადიოდა ქალაქიდან ქალაქში, სოფლიდან სოფელში. ის დადიოდა, ის მიდიოდა ასეთ გაშლილ მინდორებზე, უსმენდა ხალხი და ამბობდა, რომ შენ ახარ ღმერთი. და ჩვენ გვინდა დღევანდელ დღეს ყველას მოგიწოდოთ და გითხრათ, რომ იესო ქრისტე იმისთვის არ მოსულა დედამიწაზე 2000 წლის წინ, რომ ჩვენ გაჭირვებულები ვიყოთ, რომ ჩვენ ავადმყოფები ვიყოთ, რომ ჩვენ ცოდვილები ვიყოთ. არა, ამისთვის არ მოსულა იესო ქრისტე. იესო ქრისტე იმისათვის მოვიდა, რომ შენ გქონდეს საუკუნო სიცოცხლე, რომ შენ თავისუფალი იყო, რომ შენ ჯანმრთელი იყო, რომ შენი მომავალი ცხოვრება იყოს ძალიან ბედნიერი. ამისთვის მოვიდა იესო ქრისტე. მაგრამ ამის გაკეთება შეუძლია მხოლოდ ცოდვების პატიებით. თუ ჩვენ ვეტყვით ღმერთო, გვაპატიე ჩვენი ცოდვები, მე აღარ ვიქნები ისეთი, როგორიც ვიყავი, მაშინ ღმერთი საგან იქნება შენი ზეციდან შობა. იცით რას ნიშნავს ეს, რომ ღმერთი ცოცხალია? ის არის ცოცხალი, ის არის პიროვნება, მას აქვს თავისი ღვთიური ხასიათი და მას ადამიანთან მეგობრობა შეუძლია. მან თქვენი სახელები იცის. და რატო არის საერთოდ საქართველო ასე დღეში? რატო არის ჩვეულებრივი მოვლენა ქუჩაში ჩხუბი? ადამიანები შეურაცხყოფა. ძალიან ადვილი არის რაღაცის დანგრევა, მაგრამ რაღაცის აშენება არის ძნელი. ძალიან ადვილი არის თავში რაც მოგივლის იმის თქმა, მაგრამ ძალიან ძნელი არის ძვირფასებო. იყო ერთგული მეგობარი, შეგეძლოს მეგობრობის გაწევა და არასოდეს არ უღალატო სხვას. არავინ არის ასეთი ადამიანებისათვის გზის დამქმობი, არავინ არის მუგეში ცემელი, მაგრამ საქართველოში ძალიან ბევრია შფოთის ამბეყი, საქართველოში ძალიან ბევრია ჩხუბის ამბეყი და მე ვიცი, რომ პირველ რიგში მას სჭირდებათ ღმერთი, რადგან მშვიდობა არ არის მათ გულებში. მილიონით რო აღმიდგეს წინ და გინდა მიკროფონი გამოჩვა, რაც არ უნდა მიკნა, მე ვიცი ღმერთი, რომელიც გავიცანი ჩემს პატარა ოთახში. სულ რომ დამფრიდან, სულ რომ მომკლან, ამას ვერავინ ვერ შეცვლის. მე და ჩემ მეუღლეს რომელიც იმის შეურაცხყოფას ვაყენებ, ვიხავ და ამას გეკითხებით საიდან საფუძველზე მასწავლებ, რა უნდა ჩვენ არ ვიუღდებით, მე გეკითხებით დაფიქსირდება. ჩვენ გიკითხეთ მიკრობიანობამდე მაგრამ სოფლიდან სოფელში, ქალაქიდან ქალაქში და ახარებდა ღმერთის აღწევის შესახებ. და ღმერთი მოვიდა ჩემს პატარა ოთახში და ამას ვიტყვი მე ყველგან და მე გავიგე, რომ ღმერთს ლაპარაკი შეუძლია. მე გავიგე თურმე ღმერთს ჩემი სახელიც ცოდნია. მე გავიგე თურმე ღმერთი მე ბავშვობიდან მიცნობდა. ღმერთს ჩემი პირველი ნაბიჯების ცოდნია და ღმერთს ისეთი ძვირფასი ყოფილა. მას შეუძლია ადამიანის გულს შეეხოს და გაქვავებული გული შეცვალოს. მას შეუძლია ადამიანები მართლა ვაჟკაცებად აქციოს. ჩვენ ვიცით ჩვენი კონსტიტუციური უფლება. ჩვენ გვაქვს უფლება, ჯერ ზეციური კონსტიტუციური უფლება და მერე საქართველოს კონსტიტუციური უფლება. ვიქადაგოთ უფლის შესახებ. და ადამიანების გატეხილი გულები გავამთელოთ. ადამიანების დაჩაგრულ, დამოფიტულ თვალებში ღმერთის სიცოცხლე რო ჩაისახება, ღმერთის სიყვარული ადამიანის გული შეიცვლება. აი ეს არის ჩვენი პროფესია და ამისთვის ვარ ჩვენ მოწოდებულები. წმინდა წერილები ამბობს, რომ ყველამ შესწოდა და არავინ არ არის ქვეყნიერება ისეთი, ვისაც არ შეუსწოდა. ჩვენ ყველას გვჭირდება იესო ქრისტე. ჩვენ ყველას გვჭირდება დახსნა. ჩვენ ყველას გვჭირდება გადარჩენა. ჩვენ ყველას გვჭირდება იესო ქრისტეს სისხლი. რომ ადამიანები ყოველთვის ჯგუფში, ორომპიალში, მაგრამ ღმერთს უნდა, რომ 1000 იყოს აქ დედამიწაზე. და მოვიდა იესო ქრისტე დედამიწაზე და ის ყველას ეუბნებოდა, რომ ადამიანებო, თქვენ რომელიც ასე ცხოვრობთ, რომლებსაც არ გაინტერესებთ წმინდა წერილები, ცხოვრობთ ქრისტიანული ცხოვრებით, თქვენ გჭირდებათ მონანიება, თქვენ გჭირდებათ იესო ქრისტეს სისხლით გამბარვა, რომ ყველანი იყვნენ დახსნილი და გადარჩენილი. ვინ საქართველოს მოგიცარი, წადი და შეგესალმა იმაში. ვიღაც წარმართი ხარ შენ აქ დაარწმუნებ მოდი მოცილდე აქედან გაგაქრისტე. მოცილდე ახლა აქედან და მე შენ გაჩვენებ ეს როგორ უნდა მიტინგების ჩატარება. მიტინგი არ არის ეს. ჩვენ არა ეს გამოსწია ეს გამოსწია. ნინო, გაწია ეს გუგა. მოდი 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 მოცილდე აქედან მე შენ გავუნებ. მოგეციდე. ვასილი მოვიდა, მამა ვასილი მოვიდა. გადაიღო. გადაიღო. წადი ცოტა იქ. ზარის ეხა მიხმარება უნდა. ჰაჯა. საიდან გადავიღე? ვინ ახარ? მე რო ვიღებ მე ვიცი.